კიბერუსაფრთხოების ფორუმი ტექ-ტრეკი ჩატარდა მეორედ. ფორუმის მიზანი კიბერუსაფრთხოების სფეროში სტარტაპების და ტექნოლოგიური კომპანიების პოზიციების გაძლიერება, ასევე ამ მიმართულებით მათი წარმომადგენლების ცნობიერების ამაღლება იყო. წლევანდელი ღონისძიების თემის ხელოვნური ინტელექტის გარშემო გაიმართა დისკუსიები, კიბერუსაფრთხოების სპეციალისტებმა ჩაატარეს პრეზენტაციები ხელოვნური ინტელექტის უსაფრთხო გამოყენების, მათ შორის ციფრული ჩვევების ახალი რეალობის შესახებ. კიბერუსაფრთხოების ფორუმი ტექ-ტრეკი არის მათთვის, ვინც ქმნის ციფრულ პროდუქტებს სტარტაპებისთვის და კომპანიებისთვის. AI-ს ეპოქაში ძალიან გართულდა კიბერუსაფრთხოების დაცვა. ეს ფორუმი უკვე მეორედ ტარდება და ძალიან განსხვავებულია წინა ფორუმისგან, იმიტომ რომ აბსოლუტურად შეიცვალა რელევანტური თემები და საკითხები. დღესდღეობით ვერც ერთ სერვისს ვერ ვნახავთ, სადაც ხელოვნურ ინტელექტს არ ვიყენებთ, არ ვაწვით დიდი რაოდენობით მათ შორის პერსონალურ ინფორმაციას და უნდა ვიცოდეთ მათი სწორად და უსაფრთხოდ გამოყენება, რათა არ დავარღვიოთ მათ შორის კანონმდებლობა და სტანდარტები, როგორც ეთიკის, ასევე სხვადასხვა საერთაშორისო რეგულაცია. ხელოვნური ინტელექტი საკმაოდ სწრაფად ვითარდება და შემიძლია ვთქვა, რომ ცვლის რეალობას და ჩვენ რაც შეიძლება მეტი უნდა ჩავატაროთ ეგეთი ღონისძიება, რომ ვაცნობოთ ხალხი ხელოვნური ინტელექტი რა არის, მაგის ძირითადი ცნებები. აგრეთვე ხელოვნურ ინტელექტს შეუძლია დაეხმაროს კიბერუსაფრთხოებას, ანუ ხელოვნური ინტელექტის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია დავიცვათ თავი კიბერუსაფრთხოების შეტევებისგან.